მე ვარ თორნიკე, სულ ახლახანს შევიტყე ძალიან საინტერესო საიტის შესახებ, Time Republic, დროის ბანკი. მისი კონცეფცია მდგომარეობს შემდეგში, რომ მოხალისებრივად ეხმარები სხვადასხვა ადამიანებს და ასევე გეხმარებიან შენ თუ რამეში სჭირდება დახმარება. იქიდან გამომდინარე, რომ მთელი ჩემი ბავშვობა დღემდე მოხალისებრივ საქმით ვარ დაკავებული, ძალიან ბევრი რაღაც გამიკეთებია, ძალიან ბევრი ორგანიზაციასთან ერთად დახმარები ვარ. ვფიქრობ, ძალიან კარგი იქნება თუ ამ მასში ჩავერთვები, უკვე დავრეგისტრირდი, ჩავერთე და კარგი იქნება სხვებიც თუ ჩაერთვებიან, რაც უფრო აქტიურად ვიქნებით მოხალისებრივ საქმეში ჩართული, ყველას უფრო უკეთესი იქნება.